ეს წვეულება როგორ უნდა დავიწყოთ, ახლა რა უნდა ვქნათ? მან დადექი. ვიდგე თუ დავჯდე, ვიდექი. ესე იგი ეს პრესკონფერენციის ნაწილია რა. ჩემი და ჩიმავის პრესკონფერენცია გვექნება და როდის დავწყდებით? ახლა ხომ არ უნდა დავწყდეთ? არა, კარგად ხარ. იმას ვამბობ, რომ ისინი მაინც ხდებიან ხოლმე ბრძოლის კვირას. ეს უბრალოდ დამატებით ინტერვიუა, რადგან დიდი ბრძოლაა. გასაგებია, ანუ ბრძოლის კვირამდე უნდა გაგიზდოთ, არა? ჰეი, აქ ქალია, რომელსაც ხშირად ვერ ხვედავ ხოლმე. როგორ ახერხებთ ამას? კარგია, ბევრი ქალია ამ ინდუსტრიაში. ფიქრობ საერთოდ არა. შენი ბიჭი როგორაა? როგორაა შენი ბიჭი? კარგადაა. ზედა რგოლშია თუ ქვედა? გონი ვიცით პასუხი, არა შონ? არა, ის ნამდვილად ქვემოთა, ჩემი ძმა, ხომასთალია. არა, სიმართლე გითხრა, მართლა მიყვარს ეგ ტიპი, მაგარია. შონ, აჩქარაა, რომ ყოველ ბრძოლაში, რომელშიც შედიხარ, მანამდე არის გატკეული დაპირისპირება, მაგრამ ამჯერად ისე ჩანს, რომ მართლა არსებობს ცუდი სისხლი. გაქვს პერსონალური პრობლემა ჩიმაევთან ამ ბრძოლის წინ? მისმინე ახლა, აი რა ხდება ჩიმაევზე. ის უბრალოდ სუსტი კაცია, ხვდები? უბრალოდ სუსტი კაცია. თუ გადახედავ ჩიმაევს და მისი ცხოვრების გზას, ის კადიროს მიეყიდა, ახლა ჯექსონს მიეყიდა, უბრალოდ სუსტი კაცია. ჭუბი შეუძლია მას გიდასტურებთ, მაგრამ მოიცა სპონსორი გვერდზე გადავდო. მოკლედ, უბრალოდ სუსტი კაცია. როცა უყურებ იმ ბრძოლას დუპლესისთან, შეგიძლია იქიდან რამე ისწავლო? თუ ფიქრობ, რომ დუპლესმა იმდენად მცირე წინააღმდეგობა გაუწია, რომ ბევრი არაფერი აქ გასაანალიზებელი. ამას ადრეც ვამბობდი და კიდევ ვიტყვი, დუპლესიზე. მეგონა, რომ მისთვის ადვილი ბრძოლა იქნებოდა, თუ ჭიდაობა ეცოდინებოდა. მე ამ დედამთის ხალხთან ამ თხების მტყუართან ძალიან დიდი ხანია ვარჯიშობ, შემოძმაო. ძალიან დიდი ხანია. ვიცი, როცა ფეხზე გეკიდებიან და შენს მშრალად გაყრებენ და როცა თავიანთ ჰომოსექსუალურ მიდრეკილებებს ებრძვიან, ვიცი ეს როგორიცაა. ვიცი როგორია, როცა ის ეხლა დათრგუნული, რომ ეს ყველაფერი კაცი ოქტაგონში უნდა გამოუშვა. ყოველ შემთხვევაში ძალიან უხერხულია. მოკლედ ამ ნაბიჯრებთან მთელი ცხოვრება მაქვს საქმე და ვიცი რას უნდა ველოდო. რაც შეეხება დრიკოს, სამხრეთ აფრიკაში არ მგონია რომ ამ კალიბრის გრეპლერები ხავდეთ. თუ გყავს მაგდონის გრეპლერი, მაშინ იცი რას უნდა ელოდო, მაგრამ სამხრეთ აფრიკაში ალბათ ბევრი ეგეთი ჩეჩენი არ დადის. ისე რას ფიქრობ, რომ ხამზატი არის ბულერი მებრძოლი, რომელიც თავისას აღწევს, თუ აგრესიული და თუ შენ მას გააჩერებ 25 წუთის განმავლობაში, საბოლოოდ ის იქნება ის, ვინც გატყდება. ჩემმა ბიჭმა გილბერტმა მას სერი უჩვენა 155 ფუნტზე. ხალხი ამხელაა. მიყვარს გილბერტი, ნამდვილი ველურია, გვარიანად დაამუშავა. არ ვფიქრობ, რომ ის ასეთი მაგარია, როცა სპარინგობდით, მაშინაც გამოჩნდა ეს ყველაფერი. ერთი ძლიერი დარტყმა და მე ცდილობს მშრალად იღლება. ის რეალურად სუსტი კაცია. მოდი გულახდილები ვიყოთ, მე შონ სტრიკლენდი, მოტოციკლეთის ავარიაში კინაღა მოვკვდი, ფეხის ნახევარი არ მაქვს, ფეხზე ფიქსატორით ბოქსაობდი. ამ ტიპს კი დედა კოვიდი დაემართა და კარიერას ამთავრებდა. დედა კოვიდი ძმაო, კინაღამ კარიერა დაასრულა. მერე ვიღაცამ დაურეკა ამ ნაბიჯოს და უთხრა: ჰეი, ფული მჭირდება, შენი ბოზი ტრაკი ისე რიგში ჩააყენე და იჩხუბეო. და ძმაო, არ გეგონოს ამას სარკასტულად ვამბობ. საერთოდ არ ვარ სარკასტული, ზუსტად ეგრე მოხდა. უთხრეს, ფული მაშოვნინე, შენი პატარა ბოზი ტრაკი აწიე და იბრძოლეო. You could cut my fucking arm off, but like I'm good. So the reason why I bring that up is, you know, I mean, are you going to retire from your job because you get COVID? COVID-ის საერთოდ არც არის რეალური. აგერ ჰელენი უკან დგას, მაგან გამოიგონა ეგ. ხედავ ჰელენ, ხედავ, გამოდი, რამე ჩაისვიღმეს თუ ჩემო. რას ფიქრობ იმაზე, რომ ის უკვე ამბობს, თუ ერთმანეთს გადავიყრებით, თავისი მეგობრები ეყოლებათ ან შენ კი არავინ. რას ვიზამ და ირახს წამოვიღე ფეხსაცმლიდან. მაგრამ აქვე ვიტყვი, თუ ჩიმაევი მოვა ჩემთან როგორც ჯელტმენი და მეტყვის, ჰეი, შენ რაღაცეები თქვი, ჩემს შეურაცხყოფა მიაყენეო. სინამდვილეში ცხლები მიყვას გიჟურია არა, მეც ვეტყოდი, თხები მიყვას მეთქი, თხა გემრიელია, მასაც უყვას თხები. ეს საერთო გვაქვს მხოლოდ, უბრალოდ მე მათავს ტყდა. მოკლედ, თუ მოვა ჩემთან როგორც კაცი და მეტყვის, შენ რაღაცეები თქვი მამაჩემ კადიროვძეო, მეც ვეტყვი, შენ მიეყიდე მას და არა მე მეთქი. თუ მეტყვისო მამის მოგვარება უნდა ვეტყვი, მოდი მოვაგვაროთ როგორც კაცებმაო. მაგრამ თუ ჩემთან მოხვალ სამ ხის მტყუარს ჩემთან ერთად, რომლებიც ინგლისურადაც ვერ ლაპარაკობენ, იარაღს დავაძობდათ თითოეულ თქვენგანს გადავწყვილავ. კარგი, ფიქრობ ეს სამართლიანი გაფრთხილება. შენ ადრეც იყავი ჩემპიონი არა?
იცოდნენ ნიუ-ჯერსიშიც იარაღით ვიქნებით ძაღლო, მაგაზე ნუ ინერვიულებ. ეჭვარ მეპარება, ჩემპიონი იყავი და მახსოვს, როცა ქამარი მოიგია მოვდი. ეს არაფერს ნიშნავს, მაგრამ ახლა როცა გარკვეული დრო გავიდა, მას შემდეგ რაც ჩემპიონი აღარ ხარ, ცოტათი მაინც ხომ არ ფიქრობ, ჯანდაბასის ქამარი უკან მინდა. ისევ და ისევ ფიქრობ, ჩემში არის ნაწილი, რომელსაც ესმის და ეს შეიძლება უცნაურად ჟღერდეს, არა? უნდა გამიგო პირატო, უნდა გამიგო ძმაო. ამ ყალბი რაღაცის დევნა, ეს რაღაცნაირად უბრალოდ ყალბი რამაა. დენა უაიტი გამოდის და ის დიდ ფულს აკეთებს, ძმაო. ყველა ეს სიახტა, ყველაფერი, იცი, ცოლიანი კაცია, საყვარელი ტიპია, კარგი შვილები ყავს, მაგრამ ამ ტიპს ბევრი კარგი რაღაც აქვს. ძმაო, ამ კაცმა შექმნა ეს რაღაც, რის გამოც ჩვენ სასიკვდილოდ მივდივართ. და მე ყავს ის პატარა ტვერტელი გოგო, ის არა მეორე. ტელევიზორზე რომ მუშაობდა, რა ქვია? აილინ პერესი. ხო, აილინ პერესი. კურიერად მუშაობს, OnlyFans იცავს. გონი ადრე დააკომენტარე კიდევ მაგაზე. დავაკომენტარე, ეგ მართლა შიშლება? მართლა აჩენს უბრალოდ ის ამბობს, რომ ეს ხელოვნება. მართლა აჩენს? გონი კი. შენს გინახავს, არა შენ ბინძურონა ბიჭო, გინახავს ვიცი, მაგრამ ვფიქრობ, როგორც მედიის წარმომადგენელი, მაგას თვალს უნდა ადევნებდე. მაგრამ არ უნდა ისე როგორც შენ აკეთებ, მაგრამ თვალს უნდა ადევნებდე. მოკლედ, ჩხუბი მიყვარს, იმიტომ რომ ეს ვარ მე, როგორც პიროვნება. მხოლოდ ეს მაქვს. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც თქვენ აქ მილაპარაკებით, ჩხუბია, არა? მე ერთი დეგენერატი ნაგავი ტიპი ვიქნებოდი ეს რომ არა. სად ვიქნებოდი საერთოდ? ასე რომ ვაფასებ ჩხუბს იმის გამო, რაც მან მომცა. ეს შანსი, ეს შესაძლებლობა. მაგრამ არ ვაპირებ დავანძროლი თონის ნაჭიაზე, რომელიც ვიღაცას ამდიდრებს. ამის მიუხედავად ჩხუბი მიყვარს და მიხარია რომ ჩხუბი მიწევს. პატარა ბოძი როგორც საფლაფის ერნანდესი, მე მინდოდა ჩხუბი, იმიტომ რომ კარგი ბრძოლა იყო, მაგრამ ეგ ტიპი მომწონს, კარგი კაცია, ნამდვილი ამერიკელია. მე და უნდა ვილაპარაკოთ მექსიკის დროშაზე, რომელსაც ის წარმოადგენს, მაგრამ ის კარგი ამერიკელია. ჯერმეინი კი ერთი წელია ბინძური. ახლა ბევრ იზმს დამწამებენ. შენ თვითონ აიჩი ამ მომენტში. მიუხედავად იმისა, რაც აქამდე თქვი. ბოლო კითხვა ჩემგან. როცა ხამძაც უყურებ, ელოდები რომ შტორმის გადატანა მოგიწევს, თუ ფიქრობ რომ ის გამოვა და არ ვიცი, შესაძლოა ის პანიკი იყოს მის გონებაში ისევ. ძმაო, არ ვიცი, მართლა არ ვიცი. საკმაისად მეჭიდავება თუ არა. ვიცი რომ ბრენდან ალენთან იჭიდავა, რაც სამასხვენია. თუ ბრენდან ალენთან გიწევს ჭიდაობა, აი ჩემი ბიჭი ჯონი, აქა, მოდი აქ ჯონ, დაელაპარაკე ამ დედა ბრენდან ალენი რომ აქ იყო და ჯონის პანის უყურებდე, ჯონი მას უბრალოდ მომუნდოდეს. მართლა მოთ ჩანაწერისთვის ვიტყვი რომ არ მო მაგრამ გვარიანად მივბეგვავდი. კარგია, მოკლედ დებამ კლიპებს როგორ უგებ ბრენდან ალენს. ძმაო, ბრენდან ალენს თავის ინსტაგრამის იუზერია წერია სატვირთოზე. შენ ფაქტობრივად ქალს ეჭხუბები, ქალსცემ. მე აქ ვარჯიშებ ერთ-ერთ ყველაზე საშიშ კაცს პლანეტაზე. შენ კი ბრენდან ალენს ცემ და გონია რომ ვარჯიშობ. ძაღლო, შენ არ ვარჯიშობ, შენ ქალს ცემ. გაიცანი ჯონი, ეს კაცი ნამდვილი მამაკაცია, ძალიან დამეხმარა. დას ფიქრობ ჯონის ჭიდაობაზე, ხამზადის ჭიდაობასთან შედარებით. ის ერთი სატვირთო მატარებელია, საერთოდაც შედება. სულ ვამბობ, მიხარი რომ ჯონი UFC-ში არ არის, მაგრამ თან სამასხვენოა, რომ არ არის, იმიტომ რომ ძალიან მაგარია. ახლა ის დიდ ფულს აკეთებს PFL-ში, მაგრადულიან, ტიპს 10 სახლი აქვს, ლამბო უყენია სახლში, ბევრად მეტ ფულს აკეთებს ვიდრე სხვები. მაგრამ მაინც სამასხვენოა, იმიტომ რომ ეს ტიპი ნამდვილი ველურია. რატომ ფიქრობ, რომ შენს ძველ მეგობარს იმამოს გადაახდი? მისმინე, UFC-ში ამას აკეთებენ, მიდიან და პოულობენ ამ საშინელ ხალხს მესამე სამყაროს ქვეყნებში. მართლა არ კიდიათ ფრანგი ტიპი, რომელიც საფრანგეთსაც კი არ აღიარებს. ეს ტიპი ალბათ ახლა სადღაც თხაშია შემძვალი. ამ ნაბიჯვას აი თქვენ გეკითხებით, როგორც ამერიკელ ფანებს. მართლა გინდათ უყუროთ იმამოს მას შემდეგ, რაც თავის სალოცავ ხალიჩაზე საქმეს მოჩება და საჩხუბად წავა? არა, გინდათ ეგ ძმაო, UFC სპორტს აფუჭებს. ჩვენ მივიღეთ ალექს ფერეირა, იმიტომ რომ ალექსი ამერიკელია, ამერიკაში ცხოვრობს, იარაღები უყვარს. უყვარს შეიძლება ცოტა ზედმეტადაც კი, მაგრამ მივიღეთ ეს ნაბიჯვარი, იმიტომ რომ ის ამერიკული ოცნებაა რა. უყურებთ ალექს და ვფიქრობთ, ბრაზილიელი ხარ, მაგრამ თან ამერიკელი. თქვენ კი იმამოვიო და ასეთებიო. ჩვენ თქვენ არ გიღებთ, თქვენი დანახვაც კი არ გვინდა. შეიძლება მსოფლიოში საუკეთესო მებრძოლი იყო ძმაო, მაგრამ ყველას კიდია. შენ და ელი კოლეჯის სტუდენტი ხარ? დიახ, სერ. მოდი აქ, ბრო. მოდი აქ ძმაო, რა სწავლობ? ჟურნალისტიკას. ძალიან მწუხარ ძმაო, როგორ შეგეშალა ასე? შეხედე ამ ტიპებს, დაწუნებული ხარ რომ ეს გინდა?
ორი კვირის წინ დავამთავრე. სინამდვილეში ჩემ გოგოსაც აქვს დიპლომი ჟურნალისტიკაში. მას შეეძლო ყოფილიყო და კითხვები დაესვა შენთვის. ის მაშინვე მიმატოვებდა ძმაო, ჩემმა გოგო მას კი იცის ვინ ვარ. გონია იცის ვინ ვარ, ჩემს გოგოს 24 შვიდზე ვატყუებ, ნამდვილად არ მიცნობს. იცი რა, მგონია რომ ჩემი პლუსი რის გამოც როგორც მებრძოლი ვიზრდები, არის ის რომ უბრალოდ მიყვარს ეს სპორტი, მიყვარს ეს აგერ ჯონი, ბრძოლის მერე მას დავეხმარებით. ჩემი ზრდა მოდის სპორტის სიყვარულიდან და არა ისე რომ მოდი, დრილები გავაკეთოთ, იმიტომ ამ ტიპს ვეჭყობები. მე მინდა საუკეთესოებთან ვივადიჯო, საუკეთესო მოჭიდავეებთან. ხო ძმაო, ცოტა უფრო ძლიერიც უნდა იყოს, საშიშის კი ძმაო, რამდენი წლის ხარ? 21-ის. 21-ის, კარგი. აგერ ESPN-ის პიკი ყავს აქ, ეს ტიპი, მე არ მიყვარს ასეთი ტიპები. ერთი კითხვა ჩემგან შომ, ალექსი, ახსენე, მას ერთ სახლში ვნახავ. რას ფიქრობ მის ზედა წონაში ასვლაზე? შენ მასთან ოქტაგონი გაგიყვია და რას ფიქრობ მის შანსებზე სირილ განის წინააღმდეგ თეთრი სახლის ხალხზე? ფიქრობ სირილის მაგრას ცემს. ის შესანიშნავია. ყოფილა საერთოდ ვინმე სამი სხვადასხვა წონის ჩემპიონი? ეს საოცარია ხალხო. ტიპი ისტორიას წერს. დედამო ამერიკული ოცნება ჩამოდის აქ როგორც საბურავების მაღაზიის ალკოჰოლიკი, ანებებს მაგას თავს, ახლა კი სუპერ დიდარია. ყველა მასთანა მთელი ეს დიდება მიყვარს ალექსი. თუ გინდათ ამერიკულ ოცნებაზე ილაპარაკოთ, ძმაო, ეს ალექსია, 193 სანტიმეტრიანი გაბრაზებული ბრაზილიელი გიგანტი. Სუდად ხომ არ გზნობ თავს, რომ თეთრი სახლის ქალზია ხარ, როგორც ასეთი ამაყი ამერიკელი. არ ვიცი ძმაო, ტრამპს ბევრს დავწინი ხოლმე. იცით, ისია ცოტა უცნაური გახდა. ცოტა უცნაურია არა, გონიციან რომ ჯობს ხმა არ ამოვიღო. ბრძოლას მოვიგებდი და ვიტყოდი, მოკლედ ხალხო, იმას როდის გამოაქვეყნებთ, რომელმაც თქვენგან ბავშვები? აი მაგალითად JD Vance, რა ქვია იმ ქრივს? ერიკა ჯეიდენი. გონი მათ უნდა ერიკასთან შეგორება. სხვათა შორის ამაზე მეორე დღეს ვფიქრობდი. თქვი, ჩემი გოგო რომ მოკვდეს, ამ ბრძოლას ჩავეხსნებოდი მეთქი. ბევრი რამ არ არსებობს, რის გამოც ბრძოლიდან ჩავეხსნებოდი, მაგრამ ჩემი გოგო რომ მოკვდეს, ჩავეხსნები. გავხრები ძმაო, ძალიან ცუდად ვიქნები. შეიძლება ბევრი ბოზი ავიყვანო, ნარკომანი გავხდე. ყოველ შემთხვევაში ეგ მისაღებია. ჰეი, ცოლი მომიკვდა, ბოზებს და ნარკოტიკებს ვიკეთებ. ეს დედამ მისაღები მიზეზია. ჰეი ხალხო, მან დაწყნადით, მოკლედ მისაღებია. ეს ზუკნა კი ფეიერვერკებს უშვებს, უცნაურია, უცნაური ტიპია. პოლიტიკა არ მიყვარს. რას ფიქრობ ამ უქმეებზე ტრამპის მკვლელობის ცდილობაზე? რას ფიქრობ და ის ტიპი? კალიფორნიული იარაღები, იდიოტები არიან ძმაო. ძალიან სწრაფი კი იყო, კარგად დარბოდა, მაგრამ პომპური თობით მიდიხარ და გარღვევას ცდილობ, არ ვიცი. ერთ რამეს ვიტყვი. არის რაღაცეები, რაც ტრამპში მომწონს კედლების შენება, ვაჭრობა. არ მომწონს ომი ირანში, ეს ამერიკელებისთვის ბენზინის გადასახადია, მაგრამ ის ნამდვილი ჯია. მილიონობით ადამიანს უნდა შეიმოკლა და შენეუბნები, მოდი თქვენი დედა მოვწონოთ. ეგ რაღაცნაირად მაგარია. დენა ვაიტის რეაქცია თუ ნახე ამ ყველაფერზე. ინტერვიუ ჩაწერეს და მაგიდის ქვეშ დამალვას ეუბნებოდნენ. ეხლა გეტყვით, დაწუნებული ვარ დენა ვაიტის სოციოპატია. მოდი გულახდილები ვიყოთ. იმ დონეზე, რასაც მან მიაღწია და იმ რაღაცეებს, რასთანაც საქმე აქვს, დაწუნებული ვარ სუპერ ნარცისი სოციოპატია. ასე რომ მის სიხვილი კისტვინი ვერ აღიქვამს შის. ამიტომ ვფიქრობ, დაიკიდე, მოდით ნაბიჭრებო, რასაც პატივს ვცემ. გაგიკვირდა დენა ვაიტზე? არა, დენა ვაიტ ძალიან გაუსწორდებოდა ჩემი მკვლელობის ყურებაც კი. ის აუდმყოფი ნაბიჭვარია 100%. ნუ თუ ასე არ ფიქრობ დანაზე, ტიპი ალბათ სოციოპატია ან ფსიქოპატი. ის შენი ბოსია. ხოდა ამიტომაც არ ვაკეთებ ბევრ ფულს ძმაო, ამ ნაბიჭრებთან მიწევს საქმე. მე რუსეთიდან ვარ. რუსეთიდან? კარგი, მოიცა. ამბობ რომ რუსეთიდან ხარ? კარგი, შენ ამერიკიდან? ეს გასაგებია. უკრაინასთან როგორაა საქმე? თითქმის მოჭიდ მაგ საქმეს უკრაინასთან არა? რაზე ვლაპარაკობთ აქ? სინამდვილეში მინდა რუსეთში წასვლა, მაგრამ არ ვენდობი რუსეთს, რადგან ისეთი ჩაჯმული ადგილია, მგონია რომ ჩავალ, ჩემს ტიტებს ამოქეკავენ და მეტყვიან. ჰეი, გახსოვს 2 ივლისს რომ თქვი, პუტინი პატარა ფსიქოპატიაო. აი რა ხდება, ციხეში მიდიხარ შემდეგ, ასე რომ სიამოვნებით ნახავდი რუსეთს. მაგრამ რამე წერილობითი დოკუმენტი მჭირდება.
აი მაგალითად, შონ, ციხეშიაც ჩაქვსვამთ იმის გამო, რომ პუტინს დაიმხალს დასცინი, ვინც მან დახოცა. მოკლედ, ხმას ჩავიდებ, მაგრამ ნახავდი. შონ, რამდენჯერ გივარჯიშია ხამზასთან? დიდხანს იყო აქ? სინამდვილეში რამდენჯერმე ვივარჯიშეთ. ის ისეთი ტიპია, აი მაგალითს გეტყვით, დადბაში რომ შევდივარ და ჯონის ვხედავ, ვამბობ, ეს საშიში ნაბიჯვარია, მასთან ვარჯიში მინდა მეთქი. ის ასეთი არ იყო, ის არჩევდა რაუნდებს, რომ ხალხი უბრალოდ ეცემა. არის ვიდეო, სადაც სარკასტულად ვეუბნები, შენ საუკეთესო ხარ, საუკეთესო მეთქი. ტიპს წემ, რომლის რეკორდი 3-3-ზეა, 170 ფუნტია და წესით 155-ში უნდა ჭყობობდეს. შენ კი ამ ტიპს სულ საძობ. რა აზრი აქვს? აქ ისეთი მაგარი ბიჭია, ის კი ამბობს, ეს ამხელა, ჩემი ოპონენტი კი ამხელაო, ვეუბნები ძმაო, მაგ შემთხვევაში წადი და კრივის ტომატს დააწყი მეთქი, უბრალოდ ნაბიჯვარი ხარ. He's this big and my opponent's this big. I'm like, dude, it's like at this point, go hit the fucking punching bag. You're just being a fucking dick. Me, I don't give a fuck, dude. If I have a choice. მე მკიდია, აჩვენს რომ კონდეს პრინცის განოს რომ იყოს აქ, რაც სამწუხარია რომ UFC-ში აღარ უშვებენ, ძალიან მიყვარს, მინდოდა აქ მომეყვანა, მაგრამ იცით, მაგაზე ძალიან აეწვათ. არ ვიცი რატომ, ხარი დაუჭირეთ ამ კაცს. კიდევ რამდენი იახტა გჭირდება დედამოტყნულებო? მოკლედ, ფრენსის განუ აქ რომ იყოს და არჩევანი მქონდეს, მასა და პირად შორის ფრენსისთან ვივარჯიშებდი მთელი დღე. ვაფასებ ამას და კიდევ იმას, მიუხედავად რომ ვარჯიშობ, ალბათ ყველას მაგრამ რასაც ვამბობ, ის უბრალოდ სუსტი კაცია. ჭუბი შეუძლია, მაგრამ მენტალურად სუსტი კაცია. კოვიდმა რამის კარიერა დაამთავრებინა, ის სუსტი კაცია. მგონი ყველა მეთანხმებით რომ სუსტია. აბა ხელი აწიეთ კოვიდი დამემართა და კარიერას ვამთავრებო. ეს გავს იმას, რასაც თქვენ იზამთრით. ხელი აწიეთ. აი ხელს არავინ სწევს. უკვე გასაგებია. მაგრამ თქვენ პრესას ეკითხებით, სადან ვინ და როგორი ნაზივ კანალები არიან. ასე რომ მაგრამ თქვენ ხომ არ ხართ ლიბერალები. შეიძლება ცოტა ლიბერალური ხარ იმ შენი ნივთით, არა? მაგრამ დაკუნთული ხარ ძმაო. ტიატიზე ხარ? კარგია. ო, არ ხარ ტიატიზე? გიყვარს? რა გაშფოთებს ყველაზე მეტად ხამზათან ბრძოლაში? კამშოტი ქვია ძმაო, მოდი რა. მე არ ვარ ცივი ძმაო. ჩვენ ვცდილობთ პროფესიონალები ვიყოთ. ჩვენ პროფესიონალი მებრძოლები ვართ, გასაგებია? როდის აქეთ ვცდილობ იყო პროფესიონალი? კარგი ძმაო, იმ კლიპებიდან რაც მან გამოაქვეყნა, ნახე მისი მცირე ნაწილი, ნახე როგორ უტყავდა იმ რა ქვია, ალენს. ალენი ისეთი, რომელსაც ინსტაგრამის იუზერი სატვიტოზე უწერია. როგორც კი ეგ ვნახე, მივხვდი რომ შენს მიმართ არანაირი პატივისცემა არ მექნებოდა. ვიცი რომ კარგი პირდაპირ დატყმა აქვს. პირდაპირ დატყმას გულისხმობ. მაგრამ დგომში ჭხუბზე ხომ არ ნერვიულობ? თუ უფრო მიძაზე. მისმინე, 4 უნციან ხელთათმანებზე ასია, როცა იმ პატარა და ბიჭრებს ისვნი, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ასე რომ იმის თქმა რომ დგომში ჭხუბს არ მეშინიაო, თუ ერთი ჰეიმეიკერი მოკვდა, მაგრად ჩაისვრი. მე ყველაფერზე ვნერვიულობ, ჭიდაობაზე, დგომზე, მუხლებზე, დედამფერზე, მაგრამ მართლა მჯერა რომ მასე უკეთესი ვარ, ეჯგვარეშია. ვეს კი გეტყვით ამდენად თავდაჯერებული ვარ, ყველაფრიდან გამომდინარე რაც მასზე ვიცი. ჩემი გამოცდილებიდან მასთან რინგზე და რინგს მიღმა. ფიქრობ ის სუსტი კაცია და მე მასზე უკეთესი ვარ. აგერ კოსტა შეხედე ძმაო, კოსტამ დატრულა ძმაო. დამაზმა ბიჭმა. კოსტას მეცი უფლება შენი რაკი დაეტროლა. დამიჭირეთ ხალხო, დამიჭირეთ. შენ მე რო ყოფილიყავი არახს ამოვიღებდი, ჯონის მივცემდი და ყოლას ვეტყუდი. უკან დაიხიეთ მეთქი, მერე კი კელსონ, მოდი ამ საქმეს კაცურად მივხედოთ მეთქი და არა დამიჭირეთ. როცა ხალხი ასე თეატრალიზებულ სცენებს გავს, ჭხუბის წინ ხვდები რომ ეს სიმხდალია, არა? ჩემგან თეატრალურ სცენებს ვერ ნახავ. თუ მეტყვი ვიჭხუბოთო, გეტყვი, კარგი ვიჭხუბოთ, მაგრამ მაიმუნობას არ დაგიწყებ. ეს სიმხდალის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნიშანია. ო, ჩემი რუსი კაცი გათიშეთ, აქ უკრაინელები ყავს, დაწყნარით ისი კარყოფილა, ფრონტის ხაზი არ არის, დრონებს ამართავს, დედა ბიჭრები. ბოლო კითხვა, ვიცი რომ შენსა და ხამზათ შორის დაძაბულობაა, მაგრამ ბრძოლის შემდეგ შედეგის მიუხედავად ჩამოათმევ ხელს. ოხ ჯანდაბა ძმაო, ექს თული კითხვა, თული არა, ფიქრობ ვინც მოიგებს, იმას ექნება უფლება იბლატაოს.
ვინც წააგებს კი მოუწევს მძღნერის ჭამას სიკვდილამდე, ხვდები? ეს არის ყველაზე ცუდი ამ ბრძოლაში. მაგალითად, ფლაფისტომ ვეჭყბოდა მან მომიგოს, ხელს აუწევდა ვეტყვი, ფლაფი მომიგე, კარგი სამუშაოა მეთქი. ბრიკუსმა მომიგო, ხელი აუწიე, მომიგე მეთქი. მაგრამ მე და ეს გამშოდი ძმაო, ჩვენ მტრებად დავიხოცებით. და მე რიარმანი, რა თქვა არმანმა, ის რუსეთში. რუსეთში ჩვენ ასე ვლაპარაკობთ. ნაბიჯვარო, ეს ამერიკაა ძმაო, ჩვენ ვცხოვრობ შტატში, სადაც საკუთარი თავის დაცვის უფლება გაქვს. ჩვენ მსოფლიოს მკვლელების დედაქალაქში ვართ ძაღლო. იცი საერთოდ სათხარ ნაბიჯვარო, იცი სათხარ? მან ხარ როგორც პატარა მილიარდელი დედა ვეცხარ. ძმაო მისმენ, ნებისმიერი ის მანქანას მარცხავს. თუ ამერიკის დატყუებას ეცდება, დედამოტყუნტყუას მიიღებს. ასე რომ ხო, იქნებ რუსებმა უნდა გაიგონ, სად არიან საერთოდ. წადი შენი.